არა მარტო იმედ გაცრუებას იწვევს გადამედეული მოლოდინები, არამედ ჩვენი მოქმედებებით თითქოს აგებულია ჩვენივე მოლოდინებს. აი მაგალითად ახლა ხო შინაურები ვართ და აი მოდი გულახდილად ვის გვინდა ხელი რა ვწიოთ, ვის გვინდა რომ ლატარიაში მოვიგოთ ჯეკპოტი. ეს რამდენიმე ხედავ ვინც არიწევს ხელს. კი მინდა, მაგრამ ცხენი არა ხა. ეხა შემდეგი შეკითხვა, ვის აქვს ბილეთი? ეს მაგალითი ჩემთვის არის რა, რომ ჩვენი მოქმედებები აგებული არა იმაზე რა გვინდა, არამედ ჩვენ მოლოდინებს. ჩვენ ხო მოლოდინები გვაქვს, რომ მაინც ვერ მოვიგებ, ხა როგორ მოვიგებ მე, როცა მილიონი კაცი თამაშობს რა, მაგრამ არა გვინდა.